Patriota Alliance-ის წარმომადგენლებმა კასტვის სამუშაო შეხვედრა გამართეს. ისინი პარტიის წევრებს და მხარდამჭერებს შეხვდნენ. შეხვედრაზე წინასაარჩევნო სტრატეგიაზე და პროგრამაზე ისაუბრეს, მათ ასევე ადგილობრივების პრობლემები მოისმინეს. ირმა ინაშვილის თქმით, მსგავსი ხასიათის შეხვედრები ყველა რეგიონში გამართება, რადგან საზოგადოების აზრი მათთვის ყველაზე მნიშვნელოვანია. ჩვენ ასეთ შეხვედრებს დავარქვით სამუშაო შეხვედრების ციკლი, რასაც მართავთ საქართველოს თითქმის ყველა რაიონში და სხვადასხვა სოფლებშიც. ჩვენ ხვდებით საქართველოს მოსახლეობას და ვიწყებთ წინასაარჩევნო სამზადისს. ჩვენ ვმუშაობთ ჩვენ საარჩევნო გეზზე, სტრატეგიაზე. ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ პატრიოტთა ალიანსმა გაიმარჯოს, მოვიდეს პარლამენტში. ყოველ შემთხვევაში იმ პროცენტით მაინც რომ რაღაც სიტყვა გვეთქმოდეს. ჩვენი მიზანია ქართველი ერის გადარჩენა, ქართველი ერის გათავისუფლება გენოციდისაგან.